რატო ქმნის ღმერთი ასეთ არასრულყოფილ ადამიანს, რატო შექმნა? სამაგიეროდ ამ არასრულყოფილებას ჩვენ გარეგნულად ავწერეთ და შიგნით წმენა დევს. წმენა ღმერთის მარცვალია. წმენა ღმერთობის შესაძლებლობა, ანუ ღმერთმა შენი თავი მოგცა მარცვლად და არა საზამთროდ. რომელი აჯობებდა ახლა თევზი მოგცენ ზუდ თუ თევზი ჭერა გასწავლონ? ხორბალი მოგცენ რომ დათესავ და შენ პურს მოიმკი თუ გამომცხვარი პურები მოგაწოდო, როგორც კი მოგშიდობ ეგრევე. რატო ბიჭო, რატო ვიწვალ? აგერ მოდის პური. რატომ მაინც ამას აირჩევდი ოფლით, შრომი რატო? იმიტომ მე მინდა ჩემ სიკეთეში თანამონაწილე მე ვიყო. მე როცა მეძლევა სიკეთე გარედან, ჩემი ჩართულობის გარეშე, მე მრცხვენია ამის, ეს ჩემი არ არის. აი მე რო ვიტრაბახო მაგალითად, მე ორ ფეხზე დავდივარ, მე ორ ფეხზე დავდივარ. ბიჭო, დაგცინებენ, ან შეიძლება საავადმყოფოში კი წაგიყვანონ საგიჟეში. იმიტომ რომ ეს ორ ფეხზე რო დადიხარ, შენი თანამონაწილეობა ამაში არ არის. ეს შენი არჩევანი არ არის. აი გესმის? აი ყველა რო ცალი ფეხით ყოფილიყო და შენ მეორე ფეხი გამოგეზარდა, ისე გევარჯიშე და დაგემსახურები, მაშინ ტაძ ბიჭო, ყველას ერთი ფეხი გვაქვს და ნახე რა ქნა. მაგრამ ორი ფეხი გარედან მოცემა, ამიტომ ეს არ არის სიკეთე.